პირადი ურთიერთობები და განცდები რო აზანზარებს ფსიქიკას, ეგრე არაფერი არ აზანზარებს, იქნებ სულაც არ არის სამყარო უბედურება, იქნებ მე ვხედავ რაღაცას არასწორად, ძალიან დიდი წყუდია თან გახარწინ და რისკზე აგდებ შენს თავს და არც იცი რა გამოგივა. დაბალ ცნობიერებაში ერთ წრეზე ტრიალი მიდის მუდმივად, ტოქსიკური ურთიერთობები რა არის. ერთი მისდევს მეორეს, არ იღებს იმის უარს და მე შენთან არ უნდა დაეხვეწები, ჩემთან იყავი. ეს რო დაინახო, რამდენად შეურაცხმყოფელია. როდის იწყება პიროვნული განვითარება? უნდა გადაგიაროს, გაგანადგუროს, რომ ჩამოგეშალოს ეს ეგო, რომ ადამიანად იქცეთ. თუ ქაოსი დიდია თქვენში და კონტაქტი გაწყვეტილია თქვენს თავთან, პროცესი უკვე თავისთავად მტკივნეული. ყველა ტანჯვის უკან დგას. კონკრეტული აზრი. ხა ადამიანს ყველანაირი ბოდუსკენ მიდრეკილება, მკითხავი, ნათელმხილველი, რა ვიცი, ჭხიბავი, ყველაფერი უნდა მიიღე, ებრძვი, დააკვირდი, გააცნობიერე, რატომ მოხდა. ეს ასოება მექნება ქრისტესი და ის ამაცილებს ყველა უბედურებას. იმან თავის თავსაც არ აცილა, გითხრა, რომ რაც გასავლელია, ის უნდა გაიარო. ყველაფერი სისულელეა სიყვარულის გარდაო. მეგონა რომ მწვერვალები უნდა გადამეარა დედასთან, ვამობდი მამასთან, ხალხთან შეჯიბრი. მოიხედავ და ხვდები, რომ რატო რისთვის მჭირდებოდა ეს ომი. ჯანდაბამდის გზა ქონია ამ ყველაფერს. ეხლა მთელი ჩემი სადარდებლები დღეს დილოს რო გავიღვიძე და რაღაცებზე ნერვიულობდი, მართლა ზემოდან შევხედე. რა ახლავს იცი ამას?